Biznesis daxalisebda tu ekonomikis subsidiereba randomat efektoria saxmtsebo programa atsarmoes sakartveloshi sashvaleba amartvlebs tu ara mizas. Ratom aris programashi monatsileta umetesoba tavmoqreli tbilishi da ra aris mtavari gamotsova. Pirdapir etershia gaetsema ekonomikis studiashi jurnalisti Irma Ebralidze mushaobs kidev ertkhal mogesalmobit. Atsarmoes sakartveloshi programis amokmedebidan 4 tseli gavida programa adgilobrivi metsarmeobis ganvitarebistvis sheikna uke vitit rom daikharja 17 milioni lari. Ekonomikis ministri ambobs rom saxmtsebo programis mizani მეობის კულტურის განვითარება და პოპულარიზაცია და არა ეკონომიკის სუბსიდირება. პროგრამამ გასული წლების განმავლობაში არაერთი მოდიფიკაცია განიცადა, მაგრამ მისი ძირითადი პრინციპი უცვლელია. მთავრობას ესხის საპროცენტო განაკვეთს, სუბსიდიას აძლევს ცალკეულ დარგებში მოღვაწე ბიზნესმენებს და მათ ტექნიკურ გადაიარაღებასა და წარმოების ზრდაში ეხმარება. კომპანია ბიდიოს ანგარიში მომზადებულია პროგრამის 85 ბენეფიციარის შესახებ, რომელთაგან 55 შემთხვევაში სახელმწიფო სუბსიდიით მათ არსებული საწარმო გააფართოვეს. 30 საწარმო კი სტარტაპს წარმოადგენდა. კვლევის შედეგებზე და მთავარ გამოწვევებზე დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ კომპანია ბიდიოს წარმომადგენელი ვანო ჟურნაშვილი და სააგენტო საწარმო საქართველოში დირექტორის მოადგილე თორნიკე სულაბერიძე არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. მოგჯობათ. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენ გადაცემის სტუმრები. მე აქვე შევახსენებ ჩვენს მსმენელებს 2912 2892 2912 1199. ეს გახლავთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები. ასევე შეკითხვები შეგძლიათ მოგწეროთ Facebook-ის პირად გვერდზე. დავიწყოთ თორნიკე თქვენგან. 4 წელი გავიდა პროგრამის ამოქმედებიდან და პირველად ჩატარდა კვლევა. რატომ დადგა დღის წესრიგში? ანუ რისი დანახვა უნდა და დავშოთ სააგენტო სამით, ანუ რა შედეგი დადო ამ კვლევამ? ახ და პირველ რიგში მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს სმენელს, მადლობა მოწვევისთვის. ახ სწორედ აღნიშნეთ თქვენ 4 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც დაიწყო აღნიშნული პროგრამა აწარმოეს საქართველოში. პირველ რიგში რატომ დადგა დღის წესრიგში ამის ჩატარება, ეს კითხვა ამ კითხვაზე საკმაოდ მარტივია, ეს იმიტომ რომ ჩვენ გვინდოდა გაგვეგო რა ზეგავლენა ქონდა აღნიშნულ პროგრამას საქართველოს ეკონომიკაზე და ის საწარმოები, რომლებიც ჩვენი თანადაფინანსებით დღეს მოღვაწეობენ, რა შედეგს და რა შედეგს ხდებენ. გარდა ამისა, თქვენ იცით რომ იმიტომ ჩავატარეთ 2018-ში, რომ ჩვენ შადებული გვაქვს, რომ თქვა და ახალი საწარმო შემთხვევაში ვალდებულება აქვს დაღებული 2 წლის თავზე უკვე პროდუქცია რომ გამოუშვან, ხოლო გაფართოების შემთხვევაში 1 წლის თავზე უნდა გამოუშვან პროდუქტი, სწორედ ამიტომ რომ სურათი დაგვენახა და ქონოდა რეალური შედეგის შეფასების, ზეგავლენის შეფასების შესაძლებლობა, სწორედ 2018-ში გავაკეთეთ ეს, იმიტომ რომ გასულიყო გარკვეული დრო იმისათვის, რომ აღნიშნულ საწარმოებს დაეწყოთ ფუნქციონირება. გარდა ამისა, ჩვენ SME სტრატეგიის ფარგლებში ევროკავშირთან ვალდებულებაც ჰქონდა იმისათვის, რომ 2018 წელს ჩაგვეტარებინა იმის შეფასების ზეგავლენა იმ პროგრამებზე, რომლითაც ჩვენ ხარს უჭერთ მცირე და საშუალო ბიზნესს. ანუ 4 წლის შემდეგ პირველი კვლევა, საინტერესოა ზოგადად კვლევის მეთოდოლოგია, რომ ძალიან ხშირად ისმება ხოლმე კითხვები კვლევის სანდაობასთან დაკავშირებით. რა მეთოდით იხამძღვანელა ამ შემთხვევაში კომპანია ბიდიომ, ანუ ამას გეკითხებით, იმიტომ რომ ის შედეგები, რომელიც დაიდო, რამდენად სანდოა? კი ბატონო, გეტყვით, კვლევის ზოგადად კვლევა საქართველოში არის სირთულებთან დაკავშირებული, ეს ერთგვარი გამოწვევა ნებისმიერი ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიისთვის. ვინაიდან და რადგანაც ყველაზე დიდი სირთული საქართველოში არის ინფორმაციის ნაკლებობა. ინფორმაციის ხელმისაწვდომობის ნაკლებობა, უფრო სწორად, ინფორმაცია არ არის საჯარო, არ არის საკმარისი და ნებისმიერ მკვლევარს, ჩვენი კომპანიას იქნება თუ თუნდაც სახელმწიფო ორგანოს უწევს, ასე ვთქვათ, კარდაკარ ჩამოვლა, ასე ვთქვათ, ამ კონკრეტულ ჩაღრმავებული ინტერვიუების გაკეთება და ნებისმიერ ისეთ სახის ინფორმაცია, რომელიც შეიძლება რომ იყოს საჯარო, ესე პირდაპირი გზით მოპოვება ამ ინფორმაციის. შესაბამისად, ინფორმაცია, რეპორტი, რომელიც ჩვენ წარმოვადგენთ, ეყრდნობა
პირდაპირ ინტერვიუებს ეყრდნობა პირდაპირ კვლევებს, პირდაპირ ფინანსურ ინფორმაციის შემოწმებას ამ აწარმოების საქართველოს თქვენი წარმომადგენელი პირდაპირ მიდიოდა ამ შერჩეულ კომპანიაში და მისგან იღებდა ყველა დეტალურ ინფორმაციას და ამის შედეგად რა თქმა უნდა ეს იყო ძირითადი არსი ჩვენი კვლევის ძირითადი მეთოდოლოგია ამას ემყარებოდა შესაბამისად ეს არ იყო რაღაც განზოგადებული სტატისტიკა უბრალოდ ეს იყო ჩაღრმავებული ინტერვიუები ფინანსური ინფორმაციის შემოწმება ანალიზი და ასე შემდგომ რეპორტაჟი რა კრიტერიუმით შეირჩა ეს 100 კომპანია რომელთანაც თქვენ უფრო მეტი მონაწილეობს ხო თავისთავად ამ პროგრამაში იყო დაახლოებით რამდენი კომპანია ჩართული უკვე დღეს მდგომარეობით 451 ბენეფიციარი ყავს ზოგადად არ ამხოლოდ უბრალოდ ორი სიტყვით ავხსნი პროგრამის შესახებ პროგრამას ახორციელებს 4 სააგენტო მათ შორის არის ჩვენ სააგენტო აწარმოების საქართველოში ქონების ეროვნული სააგენტო ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო და სოფლის მეურნეობის მართვის პროექტების მართვის სააგენტო ჯამში 4-ვე სააგენტოს ბენეფიციარების რაოდენობა, ანუ ვიღაცამ შეიძლება მიწის გადაცემის კომპონენტი ისარგება, ვიღაცა ჩაენის სუბსიდია, ჯამში არის 451 ბენეფიციარი დღეს მდგომარეობს. და ამ 100-დან, აი ამ 100-ის შერჩევა რა კრიტერიუმებით მოხდა? ანუ 461-დან, ხო? კი ბატონო, 100-ს 450 მაშინ ჩვენ როდესაც ვიწყებით კვლევა 338 იყო. და ამ 338-დან 100-ის შერჩევა მოხდა უშუალოდ აწარმოების საქართველოს წარმომადგენლებთან შეთანხმებით არ ვიტყოდი, მაგრამ კონსტანტინო მოიცვა მთლიანად ყველა დარგი ჯერსერტი იქ იყო სხვა მიმართულებებით, მაგრამ ჩვენი კვლევა ეხებოდა მხოლოდ წარმოების სფეროს. ეს ერთი არ ეხებოდა თქვა ტურიზმის და აგრობიზნესს. წარმოების სფეროში რაც იყო ეს ბენეფიციარები და შემდგომ რომ მოეცვა ყველა სფერო ის თქვა ლითონი კვება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ყველა სფერო და რო ყოფილიყო წარმომადგენელი რეგიონების მიხედვით ყოფილიყო რომ ეს ყოფილიყო უფრო სოლიდური მასშტაბური ორი სიტყვით თუ შეიძლება აი სმენელია გველოდება მოვისმინოთ შეკითხვა და შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი ბევრი კითხვა მაქვს და მინდა რომ ყველაფერი მოვასწრო ის მეტყველებს გამარჯობათ ბატონო ირმა მისაღები თქვენ სტუმრებს და მე ცეთი კითხავს თქვენ სტუმრებს და ეძო თ ყოველას კაგი გიათ ამ ბიზნესის რეკეტი მონაწილე პირი ქალბატონი ნინო ზამბახიძე რომელიც ასული იყო ამერიკაში და მადლობა გადაუხა და ამერიკის პრეზიდენტ იმ დახმარებასთან დაკავშირებით რომელიც ხელს უწყობს საქართველოში თავისუფალ დამოუკიდებელ ბიზნესმენების ჩამოყალიბებას ეს არის ხალი ბიზნესმენი მაგრამ ჩელსის თავი რა არის? აწარმოებს საქართველოს რა პრინციპს მოიცავს? იმიტომ რომ ქალბატონი ნინო ზამბახიძე გამოვიდა პალიტრაში და თქვა რომ იმის გამო რომ წარმატებული ბიზნესმენი ვარ, მე მომიწევს ჩემი ბიზნესის დახურვა, იმიტომ რომ ერთ-ერთ სახელმწიფო ტენდერს ვერ ვიგებ და თუ რომელიმე ტენდერი მოვიგე ფაქტიკურად მარტივად გამეუქმეს რაღაც ხარვეზების გამო, ბანალური ხარვეზების გამო. და თუ მე ბიზნესი მეკნება იმისთვის, რომ მარტო ბიზნესისთვის იყოს არასახელმწიფო ტენდერების მოსაგებია, ეს ტენდერები არის სხვა თემა, აწარმოება. ჩვენ სახურება ეს ბიზნესი, ქალბატონო ირმა, იყვის წარმომადგენელი. რომ ამ ბიზნესმენმა ეს ბაზარზე უნდა იყოს. ტენდერები არის სხვა თემა, ეს არის სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს პრეროგატივა, აქ ტენდერებთან არ გვაქვს საქმე, მაგრამ თორნიკე გვეტყვის ახლა როგორ ხდება ამ პროგრამაში ჩართვა, ანუ ვის შეუძლია ისარგებლოს აწარმოების საქართველოს, ძალიან მოკლედ და შემდეგ ანუს დაუბრუნდები. და ახლა ორი სიტყვით მოგასწენებთ. პირველი რაც არის და ვთქვათ ახლა მაყურებელს აღნიშნა, ანუ ჩვენ ამ პროგრამის თავარი მიზანი იყო იმპორტის შანაცვლება და ყოფილიყო ექსპორტზე ორიენტირებული კომპანიები, რომლებსაც გადმოუშვებდნენ იმ პროდუქციას, რომელიც აქამდე არ იწარმოებოდა საქართველოში, ან იწარმოებოდა თუმცა არ ყოფნიდა ბაზარს, ამ შიდა ბაზარში და ასევე ერთ-ერთი პრიორიტეტია ჩება ასევე რომ ექსპორტზე ორიენტირებულები ყოფილიყვნენ გარდა ამისა. რაც შეეხება პროცედურებს, პროცედურულად საკმაოდ მარტივი არის იმ შემთხვევაში თუ ვინმეს სურს აწარმოოს ფარგლებში აიღოს წესრიგი, ამ შემთხვევაში ის მიმართავს ბანკს და სააგენტოს. სააგენტოს შეუძლია მიმართოს უბრალოდ კონსულტაციის კუთხით, ანუ რა გზით წავიდეს რომ ბანკს მიმართოს და ასე შემდეგ. ეს უბრალოდ არის რჩევის სახით, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს როგორც იცით სერვის ცენტრი, რომელიც მდება
მდგომარეობს დიმიტრი ლუზანზის 18 ნომერში და ნებისმიერ შეუძლია მიბზანდეს იქ თუ არა და ჩვენ ცხელ ხაზზე დაგვიკავშირდეს და გაიაროს კონსულტაცია. როდესაც მიმართოთ ბანკს, ბანკი აკეთებს ამ ყველაფრის ანალიზს, საბუთებს, აგროვებს და იმ შემთხვევაში თუ ბანკმა დაამტკიცოს ეს ხი და ეს პროდუქცია, რომელსაც მეწარმე აწარმოებს, ჯდება იმ კოდებში, რომელიც დამტკიცებულია მთავრობის მიერ ამ აწარმოე საქართველოს პროგრამის პარგლებში, მაშინ ავტომატურად უკვე ერთვება ჩვენი სააგენტო თანა. და თქვენ აფინანსებთ სესხის პროცესს? დიახ, ჩვენ ვაფინანსებთ 2 წლის განმავლობაში, ვაფინანსებთ სეს პროცენტის განაკვეთის მაქსიმუმ 10%. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ სესხი ლარში, მხოლოდ რა თქმა უნდა, მხოლოდ ლარში სესხებზია საუბარი, თუ სესხი დამტკიცდა ბანკის მიერ 12%, ეს იმას ნიშნავს, რომ სააგენტო მაგალითად 10% 2 წლის განმავლობაში თანდაფინანსებას ახორციელებს, ხოლო მეწარმე იხდის მხოლოდ 2%. გასაგებია, კვლევას დაუბრუნდეთ და შემდეგ უზრუნველყოფასთან დაკავშირებით, როგორც ვიცი, არის სიახლე და ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ. ანუ ითქვა, რომ 100 კომპანია არის შერჩეული, ძირითადად ეს ყველა თავმოყრილია თბილისში. ხო? ჯამში რა შემოსავალი მოუტანა ამ კომპანიებმა დაუშვათ ამ პროგრამაში ჩართვის შემდეგ ქვეყანას თავიანთ თავს და ზოგადად რა სურათი დადგა? ერთი უბრალოდ სანამ ანუ გასცემ და შერჩევასთან დაკავშირებით მცირე კომენტარს ვიტყოდი, ან იდეაში არც კომპანიები არ შერჩეულა, ეს არის ის 100 კომპანია, რომელიც იმ დროისათვის 2 წელი იყო გასული იმ შემდგომ, რაც მათ აიღეს სესხი. ანუ შემთხვევითი შერჩევით პრინციპი არ ყოფილა. ეს იყო ყველა ის კომპანია, რომელმაც 2 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც მათ სესხი აიღეს. ანუ ვაპირებდით თავდაპირველად, რომ რაღაც შერჩევის საფუძველი, რაღაც საფუძველზე გავკეთებინა შერჩევა, მაგრამ მე როდესაც ნახეთ, რომ 2 წელზე მეტი, 2 წელზე ნაკლებს აზრი არც ჰქონდა, იმიტომ რომ სტატისტიკა არ აგახ უკვე საკმარისი და შესაბამისად, როდესაც ნახეთ, რომ 100 კომპანიაზე მეტი არ იყო ისეთი, ვინც უკვე 2 წელზე მეტი ფუნქციონირებდა, გადავწყვეტეთ, რომ ეს ყველა კომპანია მოხვედრილი იყო, იმიტომ რომ ყველაზე მსხვილი კომპანია რამდენი, ანუ ინვესტიცია რამდენი იყო და ყველაზე მცირე, ეს რაღაც ყველას რა თქმა უნდა ვერ ჩამოთვლით და უბრალოდ ესე დეტალების ახლა გასაჯეროება ესე გამიჭირდა, იმიტომ რომ ჩვენი კვლევაც არ იყო კონკრეტულად კომპანიების სახელწოდებები იქ მითითებული არ იყო, იმიტომ სახელწოდებებს არ გიკითხებით, ანუ სესხის რაოდენობას, რომელიც ანუ რეალურად ეს იყო განზოგადებული საბოლოო ჯამში, ეს მონაცემები იყო შეჯამებული, განზოგადებული, ესე წარმოდგენილი, ხოლმე კონკრეტულად ციფრებს მინიმუმ ის რო დავამატო აქ არის, რომ ჩვენი პროგრამას მინიმუმ ეკ ზვარი აქვს, ეს არის 100000 ლარიდან იწყება ლიზინგის შემთხვევაში და 5 მილიონი არის ზედა ზვარი. აჰა, გასაგებია. სესხის ოდენობის, ანუ აბეთ მასში შედეგებია საინტერესო, დავიწყოთ იგივე, დავშოთ ბიუჯეტში გადახდილი გადასახადები და შემოსავლები ამ კომპანიაში. ბიუჯეტში გადახდილი გადასახადები ამ პროგრამის ფარგლებში ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ეს ბენეფიციარები ბიუჯეტს გადახდათ მანამდე ციხდიდნენ, ზოგი რომელიც გაფართოება გააკეთა ამ პროგრამის ფარგლებში და მერეს გააგრძელეს, მაგრამ პროგრამის ფარგლებში არის საინტერესო კომპანიების პროგრამა. თლიანი ჯამური ამ მანძილზე შექმნილი ამ ჩვენს მიერში გამოკვლეული ორგანიზაციებიდან ჯამური შეფის რაღაც 160 მილიონ ლარზე მეტი იყო მთელი შექმნილი და მინდა ვთქვა, რომ გადასახადების ოდენობა, რომელიც გადაიხადა ამ ბიზნესთან ამ პროგრამის გამო გაფართოების ან სტარტაპის შემდგომ შექმნილი კომპანიებმა სადღაც 42 მილიონ ლარზე მეტი იყო. ბრუნვაც რაც შეეხება? ამას მოყვა, ანუ 160 მილიონ ლარზე მეტი. შესაბამისად, თუ ამას შევადარებთ იმ დანახარს, რაც ბიუჯეტმა გაწია, 17 მილიონი ეს პროცენტის სახით რაც გადაიხადა, 17.5 მილიონი ლარი საკმაოდ შთამბეჭდავი სურათი არის. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ეს არის 73 კომპანიის შედეგი და არა მთლიანის, იმიტომ რომ დანარჩენებში უბრალოდ ჩვენ არ ქონდა სრულფასოვანი ფინანსური ინფორმაცია გადასახადებთან დაკავშირებით, ამიტომ შედარებისთვის ჩვენ აუღეთ 73 კომპანია, რომლისთვის სრულფასოვანი ინფორმაცია ქონდა რამდენ ნი ყოველწლების მიხედვით რამდენი გადაიხადეს ბიუჯეტში. და კიდევ ერთი მთავარი ხარვეზე, რომელზედაც იყო საუბარი, ეს არის, რომ ამ კომპანიების უმეტესობა თავმოყრილია თბილისში 79%, თუ არ ვცდები. რა არის ამის მთავარი მიზეზი? მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს ხარ ხარვეზად ამის წარმოჩენას, უბრალოდ ხარვეზ, ნუ გამოწევა არის, იმიტომ რომ რეგიონებში არ არის, ხო? ასე თქვა, არის თბილისში თავმოყრილი ყველაფერი. ეს არ არის კონკრეტულად პროგრამის ხარვეზი, ზოგადად ეს არის
დემოგრაფიული ხარვეზი ამ ქვეყნის, იმიტომ რომ მოსახლეობას თამოყრილია უდეს პროცენტი. ეკონომიკა აქტიური მოსახლეობა. ხარვეზი თავარი გამოწვევა დავარქვათ კი ბატონო. რა თქმა უნდა, თავარი გამოწვევა არის, იმიტომ რომ ჩვენ როგორც სააგენტო იცით რომ სხვადასხვა პროგრამები გვაქვს გარდა ინდუსტრიული ნაწილისა, რომელიც ვიდეო ყრევა და ჩვენ გვაქვს სასრულო ინდუსტრიის ახალი სეზონი, სადაც გვაქვს ზუსტად ეკრო. ჩაკეტილი გვაქვს თბილისი და ბათუმის გარდა ჩვენ ახალისებ რეგიონებს. ამიტომ ჩვენ გვაქვს კიდე სხვა ხელშეწყობი მექანიზმები, იგივე მიკრო და მცირე გრანტები, რომელიც არის მხოლოდ რეგიონზე ორიენტირებული. ანუ ეს მიკრო და მცირე გრანტები მაგალითადაც არ გაიცემა თბილისის მასშტაბით. რაც შეეხება იმ კვლევას, ეს ბუნებრივია, როგორც უკვე ვანუმარნიშნა, ეს დამოკიდებულია ეკონომიკურ აქტივობაზე, მთელი საქართველოს მასშტაბით, ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს შეუძლია ისარგებლოს ამ პროგრამით, თუმცა შედეგი ამ 100 კომპანიაზე, რაც ბიდიუმ გამოიკვლია, არის ის, რომ ახლობიც 50% არის თბილისში. ეს არ არის არც ცუდი, იმიტომ რომ ეს არც რაღაც არც ვიტყოდი. არა, იმ კუთხით თუ დავსვამთ საკითხს, რომ რეგიონების განვითარება მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართულებით ამ ჭრილში თუ განვიხილოთ, კარგი არ არის. ჩვენ შეიძლება ეს მივიღოთ როგორც ვთქვათ, დღეს არსებული დიაგნოზი, ვთქვათ, ქვეყნისთვის, იმიტომ რომ რეალურად ალბათ ესე ვიტყოდი, ეკონომიკური ცოდნა ადამიანებში, ვისაც აქვს ეკონომიკური ცოდნა, უფრო ის ადამიანი თავმოყრილი არიან და ბიზნეს ის კუთხით აქტიურები არიან, თავმოყრილი არიან თბილისში, ცხოვრობენ თბილისში უბრალოდ და აქ ეკონომიკურ აქტივობას ეწევიან აქ. კარგი იქნება, რა თქმა უნდა, რომ იყოს სხვა რეგიონებშიც ეს და თუ ეს პროგრამა გაგრძელდება, სავარაუდოდ ეს ცოდნა და ეს გამოცდილება თუ გადავა სხვა რეგიონებშიც, ამას მხოლოდ მივესალმებით. და კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, როგორც თქვით, რომ ამ პროგრამის მთავარი არსი ის აიყო, რომ იმპორტის ჩანაცვლება მოხდარიყო მეტნაკლებად. რა შედეგი დადო კვლევამ? ანუ საწარმოების უმეტესობა, რომელიც თანაც თქვენ ქონდათ ურთიერთობა და რომელიც გამოკითხეთ, ჩაანაცვლეს მათ იმპორტი რამდენმა პროცენტით? აი მთავარი სირთულე ამ კომპანიებისთვის, ვისაც ჩვენ ვიკვლევდი, სწორედ იყო იმპორტი. და მოიხსენებათ, ეს მარტივი თემა ხაცნელია იმის თქმა, რომ მათ იმპორტი ჩაანაცვლეს. იმპორტს ვერ ჩაანაცვლებენ, იმიტომ რომ 160 მილიონის მშპ-ს შექმნა, ეს არ არის ის მასშტაბი, რომ საქართველო ძირითადად იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანაა და ხლა ამით ვთქვათ, რომ იმპორტი ჩაანაცვლა. თუმცა ეს არ არის მთავარი მიზანი. ექსპორტი, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ ის რომ ადგილობრივი წარმოება ექსპორტამდე სანამ მივალთ, რომ იმპორტზე ფული აღარ გავიდეს ქვეყნიდან, ეს უკვე ძალიან კარგია. იმ მასშტაბით, ამ 160 მილიონის მასშტაბით, რა თქმა უნდა, მათ ჩაანაცვლეს, მაგრამ ეს მოიხსენება ზღვაში წვეთი, ანუ ის უნდა გაგრძელდეს. 60%-ში მიიჩნევენ, ხო, რომ იმპორტს ანაცვლებენ კომპანიები, თქვენს მიერ გამოკითხული. ესეთი სტატისტიკა აქვს ყოველ შემთხვევაში. კი, დიახ, ნამდვილად. აქ ესეთი რამე რას ვანუსაუბრებს არის, რომ უბრალოდ ეს 100 კომპანია იმდენად ცირია თვითონ ეკონომიკისთვის, რომ ეს თლიანი იმპორტის ჩანაცვლება რა თქმა უნდა არ მიგულის ხოლმე, უბრალოდ გამოკითხულები როგორ თავიანთ, რა თქმა უნდა, თავიანთ სექტორში რა ნიშაც უკავიათ მათ და თავიანთ სეგმენტში ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ მათ ჩანაცვლეს, იმიტომ რომ ყოველდღე ჩვენთან შემოდის ისეთი პროექტები, თან უკვე ეხლა იმ ეტაპზე დასაწყის შეიძლება სხვა სექტორებში იყო და გადანაწილება, რაც გამოიკვლია ვიდეო, მაგრამ დღესდღეობით ისეთი პროდუქციის ქარხნები ხსნება, რომელიც აქამდე არ იყო, იგივე თავსახურები, პლასმასი და ასე შემდეგ, ანუ აქამდე ფარმაცევტული ქიმიური წარმოება, ეს პროდუქტები იყო ის, რომელსაც ჩვენ იმპორტში შემოქონდა და უკვე წელს თუ არა დაუშვათ ეს ქარხნები, როცა გაიხსნება შემდეგ წელს, უკვე გვექნება ქართული პროდუქცია ამ მიმართულებით. შეიძლება მათ თლიანი ბაზარი ვერ აითვისონ, თუმცა რაღაცა ნაწილს თავიანთ სეგმენტში აითვისებენ. შემდეგ გაჩნდება, რა თქმა უნდა, სხვა ქარხანაც, მისი კონკურენტიც იგივე ქართული, იმიტომ თავარია ეს რაღაცნაირად ტექნოლოგიები, ეს განათლება, ნოუ-ჰაუ იყოს ქვეყანაში არსებობდეს, შევძლოთ ამის წარმოება და შემდეგ განვითარდება. საინტერესო თავად კომპანიების მომგებიანობა, ამაზე უკვე გადაცემის მეორე ნაწილში ვის როგორც ახლა გადაცემაში რეკლამის დროა, დაგვალოდეთ ჩვენ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. ჩვენ ისე პირდაპირ ეთერში ვართ, შეგახსენოთ, რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსი, სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს, ჩვენ გადაცემის სტუმარია სააგენტო საწარმოო საქართველოში დირექტორის მოადგილე თორნიკე სულაბერიძე და ასევე კომპანია ვიდეოს წარმომადგენელი ვანო ჟურჟუნაშვილი. ჩვენ საუბრობთ იმ კვლევებზე, რომელიც კომპანია ვიდეომ სააგენტოს დაკვეთით ჩაატარა და თავარია რა შედეგი დაიდო და რა თავარი გამოწვევაა ამ პროგრამასთან დაკავშირებით. მეტაკლებად პირველ გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ბევრი საკითხზე გამომეხული ყურადღება, მაგრამ საინტერესოა თავად ამ გამოკითხული კომპანიების მომგებიანობა როგორია. ანუ ეს კომპანიები ყველა დაუშვათ ამ
დაფინანსებით ფეხზე დადგა, თუ გაკოტრდა რამდენიმე მაგალითგანი, თუ რა პრობლემები აქვს, რა მონაცემები დაიდო ამ კუთხით? კი ბატონო, აწარმოეს ფარგლებში ორი მიმართულებით მიდიოდა დაფინანსება. ერთი იყო არსებული საწარმოების, არსებული ბიზნესის გაფართოებისთვის აღებული სესხი, სტარტაპი, ანუ ნულიდან დაწყება ბიზნესის. რა თქმა უნდა, იყო წარუმატებლობებიც. ახლა ჩვენს მიერ ჩვენი მიერ გამოკვლეული 100 კომპანიიდან წარუმატებელი იყო 7 კომპანია. თუმცა მე წარუმატებელი რა მხრივ, წაგებაზე წავიდა თუ საერთოდ შეწყვიტა ფუნქციონირება? ჯერ წაგებაზე წავიდა და შემდგომ შეწყვიტა ფუნქციონირება. კი ბატონო. თუმცა ეს 7% მე არ ვფიქრობ, რომ ამის აგანგაშო ციფრია. ეს ზოგადად ბიზნეს ახლავს თავის რისკი და ზოგი კოტრდება და ზოგი წარმატებულია. ერთადერთი რაც მე დავასახელებდი უფრო ხარვეზად, ხარვეზად და შემდგომში ალბათ სააგენტომ უნდა იფიქროს ამაზე, უფრო მეტი ჩვენი აღქმით, ანუ ვიდეოს აღქმით, უფრო მეტი სუბსიდია მიდის სტარტაპს დაფინანსება უფრო რთულად მიდის. ეს არ არის სააგენტოს გამო არა, უბრალოდ ბანკები თავისთავად სტარტაპს უფრო უყურებენ ეჭვის თვალი და შესაძლოა თავს იკავებენ, ახლა ავტომატურად სააგენტოსაც სხვა გზა არა აქვს, ახლა ბანკი ვისაც დააფინანსებს, შემდგომ სააგენტო სუბსიდირებას იმის პროცენტს, იმ კომპანიის პროცენტის სუბსიდირებას ახდენს. ეს 1 აპრილიდან იცვლება, ხო, ეს პროცესი და პირველ აპრილიდან ცოტა სხვა რამე იცვლება, მაგაზე ალბათ თორნიკე უსაუბრებს. მე დაკლებათ ის ამაზეც ვისაუბრებთ. ვანუმ სწორად აღნიშნა და ამ ზუსტად ამ კვლევის ერთ-ერთი მიზანი გარდა შეფასების იყო რეკომენდაციები, რასაც კომპანია ვიდეო უახლეს მომავალში მოგვაწვდეს, ანუ როგორ გავაუმჯობესოთ ეს პროგრამა, რასაც ჩვენ რა თქმა უნდა აუცილებლად გავითვალისწინებთ და მოუთმენლად ველოდებით ამ რეკომენდაციებს, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო ამისი, რომ რეკომენდაციებს გვეტყვი თუ ვერა ეხა. ერთი ეხლა გავაჟღერე პრინციპში, რომ რაღაც სტარტაპის მიმართულებითაც პრობლემაა ეს, არა მარტო პროგრამის ფარგლებში, ზოგადად ქვეყნის დააკრედიტების სტატისტიკას თუ ავიღებთ, რისკი მაღალია რა თქმა უნდა და სწორედ ამიტომ 1 აპრილიდან და ძალაში შედის ახალი მექანიზმი, საკრედიტო საგარანტიო მექანიზმი, რომლის თავარი მიზანია რომ ხელი შეუწყოს მცირე და საშუალო ბიზნესს აიღონ სესხები ვი თუ მათ არ გააჩნიათ ან გარკვეულწილი უზრუნველყოფა, იმიტომ რომ სტატისტიკას მოგახსენებთ უბრალოდ, მთლიანად პორტფელი დაკრედიტების პორტფელის 20% მოდის მხოლოდ მცირე და საშუალო ბიზნესზე, დანარჩენი ანუ იგივე მაგალითად სხვა ქვეყნები რო ავიღოთ, მაგალითად ჩეხეთი, ესტონეთი, მათ აქვთ 60%-ზე მეტი პროცენტულობა მცირე და საშუალო სესხის მთლიან პროცენტში დაკრედიტების, ანუ საქართველოს საკმაოდ მცირე არის და ყველაზე თავარი მიზეზი რო ჩავეძიეთ, ეს იყო უზრუნველყოფის არარსებობა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ბანკი საშუალოდ მცირე და საშუალო ბიზნესს თხოვდა 220%-ამდე უზრუნველყოფას, რაც არ გააჩნდა ამ ბიზნესს და თუ ჩვენ სტარტაპზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა საერთოდ არ ექნებოდა მას შემოსავალი და ამიტომ ხდებოდა ამ სეგმენტის საერთოდ უარყოფა ეკონომიკიდან და არ ხორციელდებოდა მათი ეკონომიკური აქტივობა. სწორედ ამიტომ ჩვენ სამინისტროსთან ერთად შევმუშავეთ საკრედიტო საგარანტიო მექანიზმი და ასევე ეროვნულ ბანკთან ერთად, სადაც 1 აპრილიდან სახელმწიფო ჩაუდგება მცირე და საშუალო კომპანიებს 70% გარანტორად, ანუ უზრუნველყოფაში 70%-ის. ეს მინდა აქვეხაზე გავუსვა, რომ ეს სესხები იქნება 50,000-დან 2 მილიონამდე, ანუ სესხებს. ანუ მარტივად რო ავხსნათ, ადამიანის სტარტაპი იქნება თუ მეწარმე იქნება, რომელიც მივა ბანკში, ქონების უზრუნველყოფის ნაწილში სახელმწიფო შედის 70%-ში. დიახ, ეს იქნება 50,000-დან 2 მილიონამდე სესხებს. და რისკებს თავის თავზე იღებს ბიუჯეტი ამ შემთხვევაში. ამისათვის გამოყოფილია უკვე თანხა 20 მილიონი არის ბიუჯეტში. ან მექანიზმი ფუნქციონირებს ასე, შემდეგნაირად რომ პრინციპი იქნება first come first serve, ანუ პირველი ვინც მოვა იმის მიიღებს დაფინანსებას. ეს როცა მოიწურება, რა თქმა უნდა, ამ წლის განმავლობაში შეწყდება ამ საკრედიტო საგარანტიო მექანიზმის ფარგლებში გაცემა, ან მომავალ წელს გადავა. რაც შეეხება 20 მილიონს, ანუ
20 მილიონის უზრუნველყოფა კი ხდება უბრალოდ ეს იქნება პორტფელის მაქსიმუმ 10%-ის უზრუნველყოფა, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ბანკი გასცემს 100 მილიონის ეს დეფოლტის შემთხვევაში მაქსიმუმი რაც ბიუჯეტი უზრუნველყოფს არის პორტფელის 10%. რა რისკს იღებს თავის თავზე ბანკი? ანუ იმ მხოლოდ იმ 30%-ს დაუშვათ, იმიტომ რომ შეიძლება ესე მივიდეს და ყოლას მოუნდეს, ხო, რომ ახან ბიუჯეტი ოდგას სათავეში არის. ამიტომ არის რომ ეს შეზღუდული ბიუჯეტია ბანკმა თვითონ და ფილტროს, რომელი უნდა გაუშვას, დაუშვათ ამ კუთხით, რომელი რისკი ამ მექანიზმით წავა, რომელი თვათ შეიძლება. და შესაბამისად სტარტაპების დაფინანსება უფრო ხელმისაწვდომია. რა თქმა უნდა, უფრო გაუადვილდება ყველა იმ მეწარმეს, რომელსაც გააჩნია ახალი იდეა და უზრუნველყოფა არ გააჩნია შესაბამისი ოდენობის. აქ როცა ვსაუბრობ 70% არის მაქსიმუმი, ანუ თუ მეწარმეს გააჩნია უზრუნველყოფა და მხოლოდ 40% ჭირდება, ან 30 შეუძლია 30 მოითხოვოს სახელმწიფო. და ეს 100%-ზე უკვე გადაწყვეტილია, რომ ჩამოდის ხვარი? დიახ, ან ხვარი არ სტარ ჩამოდის, უბრალოდ ამ მექანიზმის ფარგლებში მოხდება ესე შეფასება ბანკის მიერ, ან მოთხოვნა, თორემ ჩვეულებრივ შესხებზე, რა თქმა უნდა, ბანკის. და თქვენი აზრით ეს რა შედეგს დადებს? რა თქმა უნდა, ეს იქნება ის შედეგი სწორედ ჩვენი ანალიზის საფუძველზე დაახლოებით ყოველ წელიწადში აი ამ სეგმენტზე იკარგებოდა სადღაც 250 მილიონის სესხები, ანუ უარი ითქმევდა და ამის საფუძველზე ჩვენ მიგვაჩნია რომ ეკონომიკური აქტივობა გაიზრდება იქიდან გამომდინარე, რომ უფრო მეტ ადამიანს ექნება ფინანსებზე ხელმისაწვდომი. ანუ ეს იქნება ეკონომიკის წახალისება და არა სუბსიდირება. რა თქმა უნდა. გასაგებია. რეკომენდაციები, ანუ ერთი გაგვიმხილეთ და ასე ვთქვით, კიდე შეგიძლიათ რამდენიმე რეკომენდაცია გააჟღეროთ? კი ბატონო. დინასარ არ გასულა ბანკში. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი მასი. ბატონო, ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ალბათ, სააგენტომ ალბათ უნდა იფიქროს გარკვეულწად რაღაც რეპორტინგის სისტემაზე, რომელსაც მიიღებს ამ კონკრეტული ბენეფიციარებისგან, რათა შემდგომ ანალიზი უფრო მარტივი იყოს. მაგალითად, თუ სააგენტო მე ანგარიში ჩააბაროს მარტივად, ხო? ანგარიში ჩააბაროს რაღაც გარკვეული ფორმით და წესებით, იმიტომ რომ ესე ახლა მაგალითად ზოგმა იმ 100 კომპანიდან ძანაც აღნიშნეთ, რომ 15-მა უარი განაცხადა საერთოდ მონაწილეობაზე, იმ 85-დან კიდე ზოგიერთიდან არასრული ინფორმაცია ავიღეთ და საბოლოო სრულყოფილად ისე როგორც საჭირო იყო ჩვენი ანალიზი სადღაც 72-73 კომპანიისგან მივიღეთ ინფორმაცია და ეს ართულებს შეგვიმ ანალიზ შედეგების შეფასებას. და რატომ არ არიან ეს საწარმოები ანგარიშვალდებული თქვენთან? ანუ არ ითხოვთ მათგან ინფორმაციას? სრულად ვეთანხმები ამ შემთხვევაში ვანოს ამ რეკომენდაციის გათვალისწინება, რა თქმა უნდა, მოხდება. ჩვენ ეს გარკვეულწილად გარკვეული ინფორმაცია არ არის, საჯარო ინფორმაცია, იგივე ფინანსური უწყობები ის ანუ იმის ინფორმაცია, რასაც თქვათ, ანოთხოვდა და თავს იკავებდნენ კომპანიები თანამშრომლობისგან, თუმცა ჩვენ მომავალში ანუ რატომ ეგარი აუდიტის შეიძლება ითქვას? ზოგადად საქართველოში ესეა, ამ ფარგლებში არა, ამ პროგრამის ფარგლებში არა, ზოგადად მიღებულია, რომ რაღაცნაირად ყველა ბიზნესმენი, უმრავლესობა ბიზნესმენებს თავის რაღაც ფიშიდან ინფორმაცია ეძახის კონფიდენციალურ პროცესს. სიამდვილეში აქ კონფიდენციალური შეიძლება იყოს რაღაც ნოუ-ჰაუ, ტექნოლოგია, მაგრამ ფინანსური ინფორმაცია და გაყიდების მაჩვენებლები და შექმნილი პროდუქტი ეს არ არის წესით კონფიდენციალური. ამიტომ საგადასახადო და ისედაც ჩანს ეს ყველაფერი და კი ბატონო, ეს აუდიტის შესახებ კანონით რო დაევალათ კომპანიებს გასაჯაროება, ამის მთავარი წინააღმდეგობაც იმ კანონშიც ეს იყო, ბიზნესმენის მხრიდან, რომ არ უნდათ გასაჯაროვდეს მათი ფინანსური ინფორმაცია. ეს ზოგადი ტრენდია საქართველოში და ეს არ არის. სწორედ ამის გამო არ თანაშრომლობენ, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა ამის გავუთვალისწინებთ. და აქამდე არისო, არ არის ახლა ანგარიშვალდებული, დავშოთ საწარმოსგან თქვენ არ გაქვთ უფლება მოითხოვოთ ინფორმაცია, იმიტომ რომ თქვენი გადახდელი, დავშოთ ბიუჯეტიდან გადახდელი თანხით პროცენტებს უფინანსებთ, ხო? არ არის თქვენ წინაშე ანგარიშვალდებული? ჩვენ წინაშე ანგარიშვალდებულები არიან, თუმცა არა ისე, რასაც ამ ეტაპზე მაგალითად ვიდეო კვლევას ჭირდებოდა. ხოლო ზედაპირული ინფორმაცია? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ შიდა იმაში არც უერევით და არც მიგვაჩნია სწორად, რომ მათი პროცესების მართვაში ჩავერიოთ ან ფინანსურში ან ამ შემდეგ ბიზნესში თვითონ წყვეტს როგორ აწყოს თავისი ბიზნეს პროცესები და მოდელი. ხო, ან პირველ ნაწილში, გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვთქვით, რომ 17 მილიონი არის 4 წლის განმავლობაში დახარჯული და ამოღებულია გადასახადების სახით 40 მილიონზე მეტი, ხო? ზოგადად ამას კიდე რა ემატება? ინვესტიციები და დასაქმებულები, ანუ რამდენი სამუშაო ადგილი შეიქმნა დავშოთ ამ კომპანიების ბაზარზე გამოჩენით და მათი გაფართოებით? ამ პროგრამის ფარგლებში, ანუ ბენეფიციარებმა, ვინც მიიღეს მონაწილეობა
ჩვენ დათვლით დამატებით 3033 ადამიანი დაასაქმეს. ჩვენ რა თქმა უნდა ვერ ვიტყვით, რომ ეს ადამიანები იყვნენ უმუშევრები და შრომის ბირჟაზე იდგნენ და იქიდან მოყვანილები არიან, შეიძლება მანამდე სხვაგანაც მუშაობდნენ, თუმცა ამ პროგრამის ფარგლებში ეს ადამიანები დასაქმდნენ. ეს არის ჩვენი კვლევის სტატისტიკა. იმის მიღმა რა ხდებოდა ამ ადამიანების თავს, რა თქმა უნდა ამის თქმა გაგუჭირდება. თუმცა იგივე ეს რეპორტინგის სისტემა თუ კარგად იმუშავებს, ამის აღრიცხვა შესაძლებელი იქნება და ჩვენ შეგვეძლება ვთქვათ, რომ ეს ადამიანები უმუშევრები იყვნენ და დასაქმდნენ თუ მანამდე მუშაობდნენ და უბრალოდ შეიცვალეს სამუშაო ადგილი და ამ პროგრამის ფარგლებში დასაქმდნენ. ინვესტიციებს რა შეეხება? კონკრეტულად? აი ამ კომპანიებმა დავშოთ ინვესტიციების სახით რაოდენობის თანხები ჩადეს, ხო არის ესეთი თანაწარმოებაში? 257 მილიონ ლარზე მეტი არ ჩადებული ინვესტიციის კუთხით პროგრამის ფარგლებში. აღნიშნული თანხა არის გარდა იმისა, რომ ისინი სესს იღებდნენ თითქმის 50%, ასე თავის კაპიტალის ფარგლებში არის 50%-ამდე მოზიდული. ანუ ეს 257 მილიონი არის პროგრამის ფარგლებში, თორე პროგრამისგან მიღებული დაფინანსების გარდა ისინი საკუთარი დაფინანსებასაც პოულობდნენ, საკუთარ სახსრებს ან სხვა სახსრებს სხვა საფინანსო ინსტიტუტებიდან. ასე რომ ინვესტიცია გაცილებით მეტი შეიძლება და ყოფილიყო ამ კომპანიების მიერ გაწეული ვიდრე 257 მილიონი. ჩვენ ცოტა დრო გჭირდება და გარკვეული რეზიუმე რო გავაკეთოთ, ძალიან მარტივ კითხვას დავსვამ, საშუალება ამართლებს თუ არა მიზანს? მე ვფიქრობ ამართლებს, აი 2 წუთი თუ მაქვს გეტყვით. გეტყვით, კი, მოგცემ 2 წუთს. რატომ ამართლებს? ეს 17 მილიონი 52 მილიონი საპირწონე, ეს არ არის პირდაპირი ეფექტი ამ პროგრამის. 52 მილიონი 52 ნახევარი მილიონი კი ბატონო პირდაპირ გადასახადები ამოიღო სახელმწიფომ დახარჯული 17 მილიონით, მაგრამ თავარი ეს არ არის. თავარი არის ის, რომ ამ ბიზნესებმა, ბიზნესებს გაეზარდათ შემოსავალი, ზოგი საერთოდ ახალი ბიზნესი შეექმნა. ეს ამისად რა ხდება? ნახეთ, ამ ბიზნესებს გაუჩნდათ საშუალება, რომ სხვა ბიზნესებისგან იყიდონ რაღაცა, დახარჯონ ფული. ანუ ამათ ხარზე გაიზარდა სხვა ბიზნესიც. სხვა ბიზნესიც თუ მეორე იმათ სხვა და ჯაჭური რეაქციას გამოიწვევს. სავარაუდოდ ეს არის ეკონომიკა, მეტი არაფერი არ არის ეკონომიკა, ანუ ტრანზაქციების ერთობლიობა. შესაბამისად რა ფიქრობთ, მეტი ფული დაიხარჯება ეკონომიკაში, მეტ შემოსავალს მიიღებს სხვა ბიზნესები და ეს საბოლოო ჯამში ეკონომიკას დადებითად აისახება. ეს არის ამის ირიბი ეფექტი და არა კონკრეტულად 52 მილიონი, რომელზეც ხელწაღან ლაპარაკობთ. თქვენთვის რა იქნება ეს კვლევა? ანუ რის იმანიშნებელი? ანუ თქვენ ახლა აუცილებლად მეტყვით, რომ საშუალება მიზანს ამართლებს, მაგრამ რა თქმა უნდა ვეთყვით დავეთანხმები ვანუსაც და ერთ უფრო გავავრცელებდი, ანუ ჩვენთვის სააგენტოსთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო ეს შედეგი, იმიტომ რომ ამ ეს კვლევა, იმიტომ რომ ამ კვლევით ჩვენ დავინახეთ, რომ სწორ გზას ვადგავართ. ეს არის ის, რომ რაღაც საუკეთესო გზა არის, მაგრამ მივდივართ სწორი მიმართულებით, რა თქმა უნდა, ველოდებით რეკომენდაციებს და თუ შესაძლოა იქნება ჩვენ გამოვასწორებთ ამ პროგრამას. თუმცა მთავარი ისაა, რომ ტენდენცია არის მზარდი, ტენდენცია არის ასე ვთქვათ წლიდან წლამდე იგივე ის წილი, რაც საწარმოებს მუშებულში უკავიათ და ის რასაც ისინი პროდუქციას რასაც ისინი აწარმოებენ არის მზარდი, საქსესი ან წარმატება არის მზარდი, იმიტომ რომ როგორც ვანუახში მხოლოდ 7 საწარმოა ისეთი, რომელიც გაკოტრა და დაიხურა, დასაქმებულთა რაოდენობა არის მზარდი, პროდუქცია არის მზარდი, ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის და მინდა აღვნიშნო, ეს ჩვენ ვსაუბრობთ მხოლოდ 100 კომპანიაზე, ჩვენ გვყავს 451 ბენეფიციარი, შედეგი ამ პროგრამის არის უფრო მეტი და ჩვენ შემდგომ წლებში ჩავატარებთ უკვე კვლევებს იმ სხვა კომპანიებს, რომლებიც არ მოხდნენ აქ გამდინარე დროისა, რომ 4 წელი არაფერი არ არის ეკონომიკისთვის, 4 წელია არაფერი არ არის საწარმოს გახსნისთვის, იმიტომ რომ ეს 2 წელი უნდა გავიდეს მინიმუმ დავინახოთ, ხო? ეს კომპანიები გამვითარდებიან, ეს კომპანიები გავლენ სხვა ბაზრებს დაიპყრობენ და ასე შემდეგ, ამიტომ ჩვენ საკმაოდ კმაყოფილები ვართ, თუმცა არ ვჩერდებით ამთი, თავაზობთ ახალ პროგრამის, როგორც იქნება 1 მარტიდან საკრედიტო საგარანტიო. 1 მარტიდან 1 აპრილიდან ბოდიში საკრედიტო საგარანტიო მექანიზმი, ასევე ჩვენ სხვა ხელშეწყობის მექანიზმები გვაქვს და როგორც თვითონ პრეზენტაციაზე მინისტრმაც აღნიშნა, ჩვენი მთავარი მიზანია, როგორც სააგენტოსია, ეს არის ცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა, ეს იქნება არა მარტო სუბსიდირებით, არამედ განათლების და მეწარმეობის სულისკვეთების გაღრმავება. თქვენთან მაქვს ხოლმე პატარა ფინანსური გაკვეთილი ჩაუტაროთ ახლა იმ ადამიანებს, ვისაც დავშვათ 1 აპრილიდან სურვილი ექნებათ ჩაერთონ ამ პროგრამაში. რა უნდა გააკეთონ მათ?
რომ ბევრი კითხვა ისვის ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ყველას თქვენს მენელს ასე თხოვ გადასცენ თავიანთ მეგობრებს, მეზობლებს, რომ პირველ რიგში უმჯობესი იქნება, რომ მოგზანდნენ ჩვენთან, ჩვენ სერვის ცენტრში, ან დარეკონ ჩვენ ხალხაზე. კონსულტაცია გაიარონ, ყველას კარგად დააკვალიანებენ, აუხსნიან, რამელ სესხზე არის საუბარი, რას ემსახურება, ქვედა ზონებს, ზედა ზღვებს, როგორც გვაღნიშნა 50,000-დან 2 მილიონამდე, იწყება რა სექტორებს მოემსახურება და ასე შემდეგ. ანუ თავი არის რომ ჩვენ ვართ სააგენტო, რომელიც საკომუნიკაციო მეწარმეებთან, ხალხთან და ჩვენც ანალოგიურად ყველას ესე კარდაკარ ვერ მივადგებით. თავარია რომ ვითანამშრომლოთ, ისინიც უნდა მოვიდნენ ჩვენთან და ერთად ჩვენ გავაკეთებთ გადაწყვეტილებას. გადაწყვეტილებას იღებს ბანკი და არა თქვენ. ბანკი იღებს გამძინარ იქიდან, რომ ეს თანხა არ უნდა დაგავიწოს, რომ არის ბანკის თანხა, ანუ აქ სახელმწიფო ფული არ არის, ბანკი თავის თანხას გასცემს ესხად და აქედან გამომდინარე თავის რისკებს თვლის, თუმცა ჩვენ მათი რისკები უკვე განახევრებულია, როგორც ჩვენს პირველი რა თქმა უნდა, მათი რისკებით ჩვენ ვცდილობთ, რომ მათი რისკები ქვემოთ დავიყვანოთ, რომ უფრო მეტ ადამიანს კონდეს ფინანსებთან ხელმისაწვდომი. თქვენი რჩევა მეწარმეებისთვის, რომლებიც აპირებენ 1 აპრილიდან კი არა და დავშოთ ხვალიდან ჩაერთონ ამ პროექტში. ჩემი რჩევა მეწარმეებს არის ის, რომ სანამ პროექტი ჩაერთვებენ და სანამ რამეს გადაწყვეტენ, აუცილებლად მანამდე შეაგროვონ მაქსიმალურად ინფორმაცია იმ ბიზნეს შესახებ, რის დაწყებაც უნდათ, იმიტომ რომ ამის გარეშე წარმოუდგენელი არის რაიმე ბიზნესის წარმატება. შეაგროვონ მაქსიმალურად ინფორმაცია, რა საფრთხეები, რა შესაძლებლობები. თვითონ გათვალონ რისკები. კი ბატონო, გათვალონ რისკები. და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღონ გადაწყვეტილება. ზოგიერთ შემთხვევაში რისკი დიდი რჩება. დიდი მადლობა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ გადაცემის სტუმრები იყვნენ სააგენტო საწარმოების საქართველოს დირექტორის მოდგრი თორნიკეს ულაბერეძე, კომპანია ბიდიოს წარმომადგენელი ვანო ჟუჟუნაშვილი, მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემები და სხვა სტუმრები დაბრუნდებით. მადლობთ. დავანახავთ.